ნელიას ჩასვამენ, ჩემი აზრით, თუმცა იმიტომ რომ ობიექტურად რომ მოდი ვიდრე დიკამდები ვარ თქვა, ბელიაზე მე ვფიქრობ საშინლად არ უნდა და ჩაჯდომა და აი ბელია იძულებულია. მელია ობიექტურად გამქრალია. ვის უნდა მე ვერ ვიტყვი რომ გვარამია ჩანს სადმე, მაგრამ მელია ობიექტურად გამქრალია. მაგრამ ასევე ნიკაც გამქრალია. ანუ მე მგონია რომ ნელია, მოდი არ ბელიაზე მითხარი, ბელიაზე მითხარი, ბელია ფიქრობ რომ აი ზურა გირჩევთ, არ ვიცი ახლა სახლში რას ლაპარაკობდა ზურა, არ ვიცი, მაგრამ აი ესე მკაფიოდ რაღაც ეტაპი იყო, როდესაც ასე მკაფიოდ საჯაროდ არ ამბობდა მე არავითარ შემთხვევაში არ გადავ. მე მივიღებ გადაწყვეტილებას და თქვენ გაიგებთ ამ გადაწყვეტილების შესახებ. აშკარად ჩანდა რომ რაღაცა სამოძრაო სივრცეს იტოვებდა. მე ვფიქრობ, რომ და შთაბეჭდილება მრჩება, რომ ბელიას საშინლად არ უნდოდა და ეხლა იძულებულია უბრალოდ.